გამარჯობა. ხელისუფლების მხრიდან შეიმჩნევა ტენდენცია იმისა, რომ დაახლოებით ერთ სიტყვაზე დადგეს ის ორი მხარე ამ დანაშაულის გამჟღავნებისა, რომელიც არის თავად დანაშაულის ჩადენა და მეორეს მხრივ ამ დანაშაულის გამომზეურების მეთოდიკა. ჩვენ კატეგორიულად ვემიჯნებით ამ ფაქტს და აღნიშნავთ, რომ პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნება რასაკვირველია ვერ აიღებს და არ იღებს პასუხისმგებლობას იმაზე, თუ ციხის ყოფილი თანამშრომელი როდის გამოაქვეყნებდა თავის ვიდეო ჩანაწერს. არანაირი კავშირი ბიძინა ივანიშვილს და კოალიცია ქართულ ოცნებას ამ ჩანაწერების დამზადება გავრცელებასთან არ აქვს, მით უმეტეს რომ ერთ-ერთი ჩანაწერი 2011 წლის მაისით თარიღდება, მაშინ ბიძინა ივანიშვილი საერთოდ არ იყო პოლიტიკაში და არ არსებობდა პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნება. მეორე თემა, რომელსაც მინდა შევეხო, არის საარჩევნო კოდექსის მერვე მუხლის 25 პუნქტი, რომელიც უშვებს ვიდეო გადაღებას საარჩევნო უბანზე. თქვენ იცით, რომ ამ თემამ ძალიან სერიოზული დისკუსია გამოიწვია გუშინ, რადგანაც გუშინ უნდა შემდგარიყო ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში სხდომა, რომელსაც მიზნად ჰქონდა ამ პუნქტის გადახედვა. მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო არასამთავრობო ორგანიზაციებს და მედიას იმისათვის, რომ ეს თემა ფართოდ გააშუქეს და ფაქტიურად არ მისცეს გუშინ საშუალება CSK-ს შეეცვალა დადგენილების ეს პუნქტი. დადგენილება ვერ იქნება უფრო მაღალი, ვიდრე არის კანონი, მაგრამ მიუხედავად ამისა, ცენტრალური საარჩევნო კომისია უკვე გასაგებია, რატომაც გეგმავს, რომ შეიცვალოს ეს პუნქტი და არავის არ მიეცეს იმის საშუალება, რომ გადაიღოს ხმის მიცემის პროცესი საარჩევნო უბნებზე. ეს გამოწვეულია მხოლოდ ერთი რამით, მათ ეშინიათ გამჭვირვალობის და რასაკვირველია, ეს არის საუკეთესო საფუძველი იმისათვის, რომ უფრო იოლად მოხდეს ხმების გაყალბება. ჩვენ წარმოვადგენთ დადგენილების პროექტი, რომელშიც ასახულია, თუ როგორ შეიძლება განხორციელდეს 25 პუნქტი ისე, რომ ხელი არ შეეშალოს ხმის მიცემის პროცედურას საარჩევნო უბნებზე. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ არასამთავრობოებისა და მედიის ზეწოლის შედეგად CSK და მის კომისიაში შემავალი წევრები გამოიჩენენ კეთილგონიერებას და არ დაუშვებენ იმას, რომ არ იყოს გამჭვირვალე 1 ოქტომბერს ხმის მიცემის პროცედურა საარჩევნო ოლქებზე. ჩვენთვის ცნობილია თავდამსხმელთა ერთ-ერთი მანქანის სახელმწიფო ნომერი OAE099, ლურჯი ფერის BMW სედანი, ასევე მას შემდეგ, რაც ქართული ოცნების წევრებმა მოიარეს დიცი, შტაბის ერთ-ერთი წევრის აკაკი მგალობლიშვილის ტელეფონზე დარეკეს ნომრიდან 579-703-878 და უთხრეს, რომ შეაგინეს და უთხრეს, მე არ მინდა ესე კოდი წავიკითხო, რაც თქვენს იქ. აქვე შეგახსენებთ, რომ ზაქარია ბატიტაძეზე წინა კვირაშიც მოხდა თავდასხმა პარლამენტარ ბადრი ბასიშვილის ზონდერების მხრიდან. ტრადიციულად ზონდერები მაშინ დაუსჯელნი დარჩნენ და სწორედ ასეთი დაუსჯელობა ხდება ხოლმე მსგავსი რეციდივების წამახალისებელი. სამწუხაროდ უწყებათა შორისი კომისიიდან ამ ფაქტთან დაკავშირებით ადეკვატური რეაქცია არ ყოფილა. თქვენ ნახეთ, დამთავრებული ჰქონდა უკვე ბრიფინგი, გავდიოდი და ამ დროს მოიტანეს ინფორმაცია, რომელიც მინდა რომ თქვენ გაგიზიაროთ. გასაკვირველია, თქვენ გაიგებთ იმას, რომ აი ეს ზეპირად მოსმენილი ინფორმაციის დამადასტურებელი მე ხელში არაფერი არ მიჭირავს, თუმცა ვინც მომაწოდა ინფორმაცია, ის ამბობს, რომ ამის დამადასტურებელი ფაქტები არსებობს. ლაპარაკია იმაზე, რომ აი ახლა ამ წუთებში საქართველოში შემოიყვანეს 10 ბოევიკი, სამწუხაროდ ამაზე მეც ამის შესახებ მე ახლა ვერაფერს ვერ გეტყვით, რომელიც უნდათ რომ წარმოაჩინონ თითქოს და ეს არის ქართული ოცნების მიერ მობილიზებული რაღაცა ჯგუფი, დანაშაულებრივი, რომელსაც არ ვიცი რა გეგმები შეიძლება ჰქონდეს. ამიტომ ჩვენ კატეგორიულად ვაცხადებთ, სამწუხაროდ მე ამაზე მეტი ინფორმაცია ამ ეტაპზე არ მაქვს. თქვენ თვითონ ხართ მოწმე იმისა, რომ მე დამთავრებული მქონდა ბრიფინგი, როდესაც ეს მითხრეს. ამაზე მეც ამ წუთას მე თქვენ ვერაფერს ვერ გეტყვით, მაგრამ დარწმუნებული ბრძანდებოდეთ, რომ ჩვენ ყველანაირად შევეცდებით მოვიპოვოთ უფრო მეტი ინფორმაცია და მოგაწოდოთ ეს დღის განმავლობაში. ხელისუფლება უკვე ძალიან დიდი ხანია ამზადებს მათი აზრით კომპრომატებს ქართული ოცნების წინააღმდეგ.
ჩვენ ვიცით, რომ ამაზე ძალიან სერიოზული მუშაობა მიმდინარეობდა. შესაბამისად, წინასწარ ვამბობთ ყველაფერს, რასაც ასე ვთქვათ, აჩვენებს ხელისუფლება, რომ ყველაფერი ეს არის ფაბრიკაცია და მოსახლეობა ისედაც არ შევა შეცდომაში, მაგრამ მინდა მათ მიმართო, რომ არ დაიჯერონ არაფერი, რასაც ნახავენ ქართული ოცნების შესახებ.